Mr. Amsterdam, thank you for your time. ბატონო რობერტ, დიდი მადლობა რომ პასუხობთ ჩემს შეკითხვებს. ჩვენი ინტერვიუ დავიწყოთ გიორგი ბაჩიაშვილის საქმით. რა ეტაპზე ხართ ამ საქმეში? What is the situation at this point? Look, we are waiting for the trial. ჩვენ ველოდებით სასამართლო პროცესის დაწყებას. რამდენიმე კვირის წინ უნდა დაწყებულიყო, არ ამ გვიხსნის რა გამოიწვია პროცესის გადადება. ამ ეტაპზე მოლოდინის რეჟიმში ვართ. ანგარიში დაწერეთ, საკმაოდ ვრცელი და დეტალური. რა გახდა მთავარი მოტივატორი? Well, we came out. Я храмდენიმე დღის წინ ინგლისურად გავასაჯაროვეთ ეგრეთ წოდებული white paper-ი, მალე ქართულადაც იქნება ბიზნეს კანონი, საქართველოს სახელმწიფოს მიტაცება, ასე დავარქვით ამ დოკუმენტს. სახელმწიფოს მიტაცება პოლიტიკური ცნებაა, რომელიც 90-იან წლებში ჩამოყალიბდა და აღწერს რუსეთს ოლიგარქებისა და ელცინის ხელში. ეს ცნება ძალიან კარგად ასახავს იმას, თუ რა ხდება დღეს საქართველოში, ქვეყანაში, რომლითაც მანიპულირებს ისეთი ფიგურა, როგორიცაა ივანიშვილი, რომელიც რეალურად საქართველოს სულთანია. ქვეყანაში არ არის დამოუკიდებელი სასამართლო სისტემა, ის ანადგურებს კანონის უზენაესობას, ის სრულად აკონტროლებს ქართულ ოცნებას და როგორც ამას ქართველი ხალხის გმირული ქცევა აჩვენებს ქუჩაში, ივანიშვილის ნებას არ გამოხატავს ქართველი ხალხი. ყველა ეს ნიშანი ტიპური მახასიათებელია ისეთ ქვეყნებში, რომლებიც მიტაცებულია. ასეთია დღეს საქართველოც. ამ ანგარიში თქვენ აღწერთ იმ შიშებს, რაც ივანიშვილს ამოძრავებს. ასეთ რამეს წერთ: ბაჩიაშვილი ცდილობდა დაერწმუნებინა ივანიშვილი, რომ ამერიკა არ იყო ჩარეული კრედიტ სუისის საქმეში. ბაჩიაშვილს თქვენთან როდესმე უხსენებია ტერმინი, რომელსაც სულ უფრო მეტად გვაჩვევს ქართული ოცნება და პირადად ივანიშვილიც: გლობალური ომის პარტია. თავის გამოსვლაში ივანიშვილმა ამ პარტიაზე და მის მიზნებზე ლიად ისაუბრა. ცხადია იმის დაკონკრეტების გარეშე, თუ ვინ არის ბოლოს და ბოლოს ეს გლობალური ომის პარტია და მისი გზავნილი იყო, რომ ეს პარტია დღეს საქართველოში გადატრიალებას ამზადებს. I don't think Georgie was aware of. არ მგონია რომ გიორგი ცოდნოდა ეს ტერმინი. გულწრფელად რომ გითხრათ, მე ამის შესახებ პირველად ივანიშვილის სიტყვით გამოსვლის დროს მოვისმინე. გიორგის აღქმა ყოველთვის იყო, რომ ივანიშვილი სულ უფრო მეტად პარანოიდალური ხდებოდა, იმდენად რომ უკვე მის მენტალურ ჯანმრთელობასთან მიმართებითაც ჩნდებოდა კითხვები. როგორც ჩანს, ივანიშვილის გონება სავსეა შიშებით და პარანოით. ერთი მიზეზი, რატომაც ივანიშვილმა იერიში მიიტანა ჩემს კლიენტზე, ისიც არის, რომ მას აქვს ორივე: კაპიტალიც და ტვინიც. და ამდენად შესაძლებლობაც გახდეს ისეთი პირი, რომელსაც ივანიშვილის საკუთარ ოპონენტად აღიქვამს. მიტაცებულ სახელმწიფოში მიზანია ყველას განადგურება, ვისაც გააჩნია რესურსები, რომლებიც შესაძლოა გამოყენებული იყოს მათთვის წინააღმდეგობის შექმნისთვის. ამდენად, გლობალური ომის პარტია იმ ტიპის ტერმინია და იმ ტიპის განაცხადია, რომელიც არ შეეფერება ევროპული ყაიდის ლიდერს. ფიქრობ, ივანიშვილის ეს გამოსვლა იმაზე შორს მიდის, ვიდრე პუტინის წამოწდენები მიუნხენის კონფერენციის დროს 2007 წელს. საკმაოდ გიჟურ განცხადებებთან გვაქვს საქმე. არ ვიცი, რამდენად ზუსტად აკვირდებით იმ მოვლენებს, რაც საქართველოში დომინირებს ახლა რუსულ კანონთან მიმართებით, მაგრამ ჯეიმს ობრაიენმა თქვა, რომ მისთვის შოკის მომგვრელი იყო იმის გაგება, რომ ივანიშვილს ჯერა, რომ ის სანქცირებულია, მაშინ როცა ამ დროისთვის დასავლეთს მასზე სანქციები არ დაუწესებია. ასეთი ტიპის შიშებიც ჯდება ბიძინა ივანიშვილის იმ პორტრეტში, რომელსაც თქვენ წარმოაჩენთ თქვენს დოკუმენტში, და უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, როგორი პორტრეტი გამოდის? დოკუმენტში ჩვენ ივანიშვილის ამბავს ვავითარებთ იმგვარად, რომ თავს ერთად ვუყურით ყველა იმ ფაქტორს, რამაც ივანიშვილის სულთნობა და სახელმწიფოს მიტაცება განაპირობა, მისი დომინანტობა საქართველოს სასამართლო სისტემაზე. ფაქტი, რომ საქართველოს სპეცსამსახურებს ბელარუსელები წვრთნიან, აი ამის წინააღმდე გამოდის ხალხი თბილისის ქუჩებში. დიახ, ძალიან ყურადღებით ვწავლობ ამ კანონს და თვალს ვადევნებ მოვლენებსაც. მე რუსეთშიც ვაპროტესტებდი ამ კანონს და ახლაც ამ დოკუმენტიდანაც ნათლად შეიძლება იმის დანახვა, თუ როგორ შემოიკრიბა ივანიშვილმა თავის გარშემო ადამიანები, რომლებსაც არ შეუძლიათ მას დამოუკიდებელი ანალიზი და რჩევა შესთავაზონ. და ყველანი მასზე არიან დამოკიდებულნი ფინანსურად.
იგივე რასაც რუსეთში ვხედავთ პუტინის მაგალითზე. იტყოდით, რომ ქართული ოცნების მიერ შემოთავაზებული ვარიანტიც რუსულია. ხალხის მთავარი სლოგანი დღეს ქუჩაში სწორედ ეს არის: არა რუსულ კანონს. რუსულია ეს კანონი. რა თქმა უნდა, ეს არის კანონი მიტაცებულ სახელმწიფოში, რომელიც გამოყენებული იქნება სამოქალაქო საზოგადოების განადგურებისთვის. ზუსტად ისე, როგორც ეს ხდება მიტაცებული სასამართლოების შემთხვევაში. კანონი ვერ იარსებებს იზოლირებულად იმ სისტემისგან, რომელიც უკიდურესად მოშლილია. ასეთი მდგომარეობაა დღეს საქართველოში. სისტემა ივანიშვილამდეც მოშლილი იყო. ესეც უნდა ითქვას, მაგრამ ახლა ეს ტემპი აჩქარდა ერთი კაცის მართველობის პირობებში. მის მიერ ძალაუფლების განახლება ძალიან მნიშვნელოვანია. ეს დაგეგმილი ნაბიჯებია, გეგმის ნაწილია. მთავარი კითხვა აქ ის არის, რა როლი აქვს ამ ყველაფერში რუსეთს. ივანიშვილის ნაბიჯები დაპროგრამებულს ჰგავს. ძალიან თანმიმდევრულია იმ პარანოისა, რომელსაც კრემლის შემთხვევაშიც ვაკვირდებით. უფრო მილიტარისტულია, მჭიდრო კავშირშია კრემლის აქტივობებთან მოლდოვაში, უკრაინაში, ყირგიზეთში. უფრო ფართოა, ვიდრე მხოლოდ საქართველო. რა შეიძლება ვივარაუდოთ, რა ამოძრავებს ბიძინა ივანიშვილს? ეს პუტინის პირდაპირი დირექტივა თუ დიდი ფული, რომელიც ადარდებს? 2 მილიარდიო კონკრეტული თანხაც კი დასახელდა უკვე. მისი ფსიქიატრი ნამდვილად არ ვარ. მის გონებაში ვერ შევძვრებით. მაგრამ ის ლიდერია, რომელზეც წნეხი აქვს მოსკოვს. ლიდერია, რომელმაც თავისი ქონების უდიდესი ნაწილი სწორედ რუსეთში დააგროვა და ღრმად იყო ინტეგრირებული რუსეთში. ის ფაქტი, რომ ის ყალიბდება იანუკოვიჩის მაგვარ ფიგურად საქართველოში, ძალიან საშიში და ძალიან შემაშფოთებელია ყველასთვის, ვინც საქართველოს მომავალზე ფიქრობს და ზრუნავს. რატომ დაგისვით ეს კითხვა? აი ამ უფრო ფართო სურათში, რასაც თქვენ აღწერთ, სად ერგება უფშორების შესახებ კანონი? ეს კანონი ერთ დღეში 3 მოსმენით მიიღეს. ბევრმა კანონის უკან სწორედ ივანიშვილის ინტერესი დაინახა. ივანიშვილის პირადი ინტერესი დაინახეს კანონის დაჩქარებული წესით დამტკიცების უკან. უფრო დიდი ფაზლის რა ნაწილია ეს კანონი? ივანიშვილი აპირებს საქართველოს მეგობრული გახადოს ყველა იმ ოლიგარქის მიმართ, რომლებიც დღეს პრობლემებში არიან დასალური სანქციების გამო. ეს კანონი მათთვისაა და თავად ივანიშვილისთვის. ეს კანონი მას შესაძლებლობას აძლევს თავისი ქონება და ფული საქართველოში ოფშორის პირობებით გადმოიტანოს და ასევე სტიმული მისცეს ყველა სხვას, იქნება ეს რუსი თუ სხვა, ვისაც ეხება ან შეიძლება დასალური სანქციები შეეხოს. ამდენად, კიდევ ერთხელ, ეს კანონის რუსული მიზნების თანმიმდევრულია, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად მოხდეს სანქციებისთვის თავის არიდება და საკუთარი მიზნისაც გადასახადების გადახდის გარეშე მოახდინოს თავისი ფულის და აქტივების რეპატრიაცია. თუმცა ეს ადვილი ამოცანა არ იქნება, ასე არ არის. მარტივად ვერ მოხდება საერთაშორისო სანქციებისთვის გვერდისავლა. რა შემთხვევაში იქნება უფრო ეფექტიანი ამ ამოცანის შესრულება? ბიძინა ივანიშვილის და რუსეთის ერთობლივი ამოცანის, როგორც ეს თქვენი მსჯელობიდან ჩანს. ფაქტია, რომ კანონი მასაც და სხვა ოლიგარქებსაც შესაძლებლობას უქმნის საკუთარი თანხების რეპატრირება მოახდინოს საქართველოში გადასახადების გადახდის გარეშე. ვფიქრობ, ნათელი და მარტივია. საქართველოს მოქალაქეების მიმართ სამართლიანობის ყველა სტანდარტს არღვევს და ცალსახად აჩვენებს, რომ ხალხის ინტერესზე მაღლა ის მხოლოდ საკუთარ ინტერესებს აყენებს. იტყოდით, რომ გამჭვირვალობა საერთოდ რაიმე ტიპის ღირებულება მთელ ამ დისკუსიებში? ამ კანონის სახელწოდებაში სიტყვა გამჭვირვალობის არსებობა ჯორჯ ორუელის 1984-ის სულისკვეთებაა. მშვიდობის სამინისტრო, რომელიც ომის სამინისტროა, აი ამ იარლიყებს არანაირი მნიშვნელობა არ გააჩნიათ. ეს იარლიყები ცინიკური მცდელობაა საქართველოზე ივანიშვილის შეუზღუდავი ძალაუფლების ხაზგასასმელად. რა როლი აქვს ამ ყველაფერში ბიზნეს საზოგადოებას? ჩვენს წინა ინტერვიუში თქვენ აღნიშნეთ, რომ ბიზნეს უფრო ღიად უნდა დაეჭირა მხარი გიორგი ბაჩიაშვილისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში მოუწევდათ დაფიქრება, ვინ იქნება შემდეგი. დღეს ამ კითხვამ სულ სხვა მასშტაბი შეიძინა, ასე არ არის? თუ ადევნებთ ბიზნესის განცხადებებს თვალს და რა შთაბეჭდილება გრჩებათ, როგორ ართმევს თავს ბიზნესი შექმნილ მდგომარეობას? ყურადღებით ვადევნებ თვალს ბიზნეს საზოგადოებას, როგორც საქართველოში, ისე უკრაინაში. საქართველოში წინა პლანზე ქუჩაა.
რასაც დღეს საქართველოში ვაკვირდებით, ეს მრავალათასიანი აქციებია. ხალხი იბრძვის დამოუკიდებლობისთვის, თავისუფლებისთვის, ევროპისთვის. დარწმუნებული ვარ, ეს ტალღა აუცილებლად მოიცავს ბიზნეს საზოგადოებას. სხვა შემთხვევაში სამწუხაროდ, ჩემი კლიენტი არ იქნება ერთადერთი, ვინც დაზარალდება. მისი საქმე ემბლემატურია იმ რისკებისა, რაც შეიძლება თელს ბიზნეს საზოგადოებას შეეხოს. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ ბიზნესმა ამ საქმეზე ცალსახა პოზიცია დაიჭიროს, გამოჩნდეს, იმოქმედოს, თავი დაიცვას და უზრუნველყოს, რომ არჩევნებში მისი ხმა გაიგონოს. Electoral period. By the way, is it სხვათაშორის აქვე გითხავთ, თქვენი რჩევა, რომ გიორგი ბაჩიაშვილმა თავი შეიკავოს რუსული კანონის და ქუჩაში მიმდინარე მოვლენების შეფასებისგან. მახსოვს, ჩვენს წინა ინტერვიუში მითხარით და ამ დოკუმენტშიც გასუსვამთ, რომ გიორგი ბაჩიაშვილმა რუსეთ-უკრაინის ომში უკრაინის პოზიციის დაჭერით და დასავლური ღირებულებების ერთგულების გამო დაიმსახურა ივანიშვილის ცხრომა. დღეს ის ხმას არიღებს. რატომ? Well, I think in fairness to Georgi Sasargeblot vitqvi rom is bevri am sakitkhis tsinakhazze iqo, tuntsa rotsa Tbilisis kuchebi sitsotskhlit ari savse, rotsa khalkhi aktsiebs arts'qets, mas albat miachnia rom agar ari sajiro manisaobros am temebze, man didi zalisqmeva da dro gaigo imistvis rom es dokumenti shemdgariqo. Fikrob es fakti imis dadasturoba rom Georgi Bachiashvili azris lidera da rcheba. Me mkonia imis privilegia rom bevri biznes lideri tsarmomedgina, magram როგორც გიორგიმ გაართვა თავი, ამ დრომდე ამ სიტუაციას არის არამხოლოდ სიმამაცის გამოხატულება, არამედ სამაგალითოც. ის ძალიან ნიჭიერი ადამიანია, რომელიც საქართველოს ინტერესს საკუთარ თავზე წინ აყენებს, საკუთარი თავისუფლების ფასად აღუდგა წინ ძალაუფლების მიტაცებას და დარწმუნებული ვარ, როგორც ის წინა სასამართლოს დომაზე მოიქცა, ისაუბრებს კიდეც, როცა ამას საჭირო ჩათვლის. შეიძლება თუ არა, რომ ივანიშვილი თავად ევროკავშირში გაწევრიანებას აღიქვამდეს საფრთხეთ. თუ ის ცხრა დათქმა შესრულდება, ეს ხომ ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ მისი ძალაუფლება შემცირდება. ძალაუფლება, როგორც თქვენ გამოსახეთ ის ერთ ფრაზაში, სახელმწიფოს მიტაცება. რა თქმა უნდა, კითხვაც არ არსებობს ამ ნაწილში. ეს არის ადამიანი, რომელსაც ეშინია გამჭვირვალობის, რომელსაც ეშინია კანონის უზენაესობის, რომელსაც ეშინია სამართლიანობის, რომელსაც ეშინია ისეთი ადამიანების, ვინც საქართველოს საკუთარ თავზე წინ დააყენებს. ეს არის კაცი, რომელმაც საკუთარი თავი ეროვნულ ინტერესებს ზემაღლა დააყენა. სამარცხვინოა. იმედი მაქვს, ეს ტრაექტორია შეიცვლება. იმედი მაქვს, ევროკავშირი თავის მამაც როლს შეასრულებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროპა მხარი დაუჭიროს ქართულ ხალხს. მიუხედავად იმისა, თუ რამდენად იმედგაცრუებულია თავისთავად ამ კანონის მიღების გამო. სანქციები იქნება. ჯეიმს ობრაიენის განცხადებით, თუ კანონი წინ წაიწევს ისე, როგორც ეს აქამდე ხდებოდა, მაშინ ინდივიდუალური სანქციები დაუწესდებათ იმ პირებს და მათ წრეს, ვინც პასუხისმგებელია ამ კანონის მიღებაზე. About this law. Look, I think it's very დიახ, მიმაჩნია, რომ ეს სრულიად შესაძლებელია. ამის მიზეზი საერთაშორისო სანქციებისგან თავის არიდების ფაქტებით შეიძლება გახდეს. ამას საქართველოში ყოველდღიური ხასიათი აქვს. ამდენად, დიახ, სანქციების დაწესების ალბათობა მაღალია. So yes, I think it's highly possible. კონკრეტულად რას გულისხმობთ, როცა ამბობთ, რომ საქართველოში ყოველდღიურად ხდება სანქციებისგან თავის არიდება? I think it's well documented. ფიქრობ, კარგადაა დოკუმენტირებული, რომ საქართველოში არის ხალხი, რომლებიც ამ პროცესში არიან ჩართულნი და რუსეთს აწვდიან აღჭურვილობას და ტექნოლოგიებს. მე დეტალზე არ ვისაუბრ. ეს შემთხვევები ცნობილია და ისინი შეიძლება გახდეს სანქციების საბაბი. თუ ეს შემთხვევები ცნობილია, მაშინ რატომ არ არის აქამდე სანქციები დაწესებული? ჩემთან ნამდვილად ხონია თუ მსგავსი საუბრები. არ ვიცი, რატომ არ არის ეს საუბრები ამ დროისთვის საჯარო. ამ დისკუსიაში ვერ შემოვალ, ეს არ არის ჩემი პრეროგატივა. მე მხოლოდ ის შემიძლია გითხრათ, რომ დასავლურ მთავრობებს ეს ინფორმაცია აქვთ. და ვფიქრობ, საჯაროდაც გავიგებთ იმის შესახებ, რომ სანქციების განახლების ახალი რაუნდი და პაკეტი გასაჯაროვდება. რა ფასი შეიძლება გადაიხადოს საქართველომ ამ კანონისთვის? ფასი შეიძლება ძალიან მაღალი იყოს, თუმცა
მაინც იმედიანად ვრჩები, არჩევნები მოდის, ქართულ ხალხს მხარდაჭერა არაკლია, ივანიშვილის რახვები და ქცევები ცალსახა და სამარცხვინოა, გაუმჭირვალეა. რიგ შემთხვევებში მენტალური პრობლემების ნიშნების მატარებელიც. მისი გამოსვლა შოკის მომგვრელი იყო. იმედი მაქვს, რომ ამ სიტუაციაში შესაძლებლობებით შეიძლება გამოჩნდეს ცვლილებებისთვის. ახლა მხოლოდ მოთმინება და მოლოდინი დაგჭვა. ჩვენ თარგმნით ამ white papers ქართულად. ის ხელმისაწვდომი იქნება გასავრცელებლად და ვურჩევდი თქვენს კითხვას. გაეცნოს ამ დოკუმენტს. Thank you so much Mr. Amsterdam. დიდი მადლობა ბატონო რობერტ, რომ მანამდე ჩვენ ვესაუბრეთ. About the white paper before it comes out in Georgian. Thank you so much.